საღამოშვიდობის ჯგუფი ნებույნა Take one
საღამო მშვიდობის ყველას გიხდით მადლობას მობრძანებისთვის და პრემია თავისუფალი 2025-ის დასკვნით ცერემონიას გახსნილად ვაცხადებ. ეს უკვე რიგით მესამე დაჯილდოებაზე მოგიწვიეთ, ეს 3 წელი იყო ჩვენთვის ორგანიზატორებისთვის სავსე სიახლეების აღმოჩენით, სირთულეებთან გამკლავებაში გამოწრთობით, მნიშვნელოვანი დაკვირვებების გაანალიზებით. ჩვენ ხედავთ წლიდან წლამდე როგორ იზრდება დამოუკიდებელი ახალი ქართული თეატრი, სულ უფრო მრავალფეროვანი ხდება წარდგენილი სპექტაკლების ნუსხა და ვწმუნდებით, რომ პრემია თავისუფალი დღეს დგას ყველაზე მნიშვნელოვანი და გარდამტეხი პროცესების გვერდით. და ჩვენი მხრივ ვიტყვი, რომ არ დავზოგავთ თავს და არც მომდევნო წლებში არ მივატოვებთ ამ პროცესს, ვიდგებით ამ პროცესის გვერდით ბოლომდე. დღეს ჩვენ გამოვავლენთ წლის საუკეთესო სპექტაკლს, მსახიობს და სცენოგრაფს. ასევე დავასახელებთ ორგანიზატორების რჩეულ 2 მსახიობს. საღამოს მუსიკალური მხარდამჭერია ჯგუფი The Window. ძალიან დიდი მადლობა ამ ადამიანებს. დავისმოვადე მინოისაკაძე მარიამ ტიბახაშვილი. უდიდესი მადლობა ამ არაჩვეულებრივ სივრცეს, ტავის მულტიმედიის და ფოტოგრაფიის მუზეუმს და ნესტან ნიჟარაძეს მას პინძლობისთვის. პრემიის საპრიზო ფონდი სრულად დააფინანსა კომპანია Coca-Cola-მ და Coca-Cola არის ჩვენი მხარდამჭერი დაარსების დღიდან და წელს უკვე პრემიას შემოუერთდა ფრიდრიხ ებერტის ფონდი, რომელიც ზრუნავს ქართული დრამატურგიის განვითარებაზე და დიდი მადლობა მათ ამისთვის. ირინას მოვიწვევ შემდეგ სიტყვისთვის. ჩვენთვის პრემია თავისუფალი არ არის კონკურსი და არ არის შეჯიბრი. ეს არის სივრცე, სადაც ერთმანეთს უზიარეთ წარმატების გამოცდილებას, ვეცნობით, სახავთ სამომავლო თანამშრომლობის გეგმებს და ზეიმობთ დავიწყებული ზეიმის რამდენიმე წუთით გასახსენებლად, ერთმანეთის გასამხნევებლად და ყველას, ვისაც სათქმელი გაქვთ დღეს, შეგიძლიათ გამოიყენოთ ეს სივრცე, ეს სცენა და კიდევ ერთხელ უთხრათ ერთმანეთს, რომ დამოუკიდებელი, თავისუფალი, მებრძოლი ახალი თეატრი ქმნის არამხოლოდ ახალ სახელოვნებო სივრცეებს, ენას, ფორმებს, მიმდინარეობებს, არამედ ახალ ქართულ სახელმწიფოს და აუცილებლად გაიმარჯვებს. თავისუფლება სინდისის პატიმრებს, თავისუფლება ჩვენს დაატყვევებულ კოლეგებს და თქვენ შეგიძლიათ ამ დროს და ვეფხია კასრაძეს გაუგზავნოთ თქვენი გზავნილები ამისთვის. ცერემონიის განმავლობაში სპეციალურად გამოვყავით სივრცე, სადაც დაგხვდებათ ფურცლები, ფერადი ფანქრები, კალმები, რაც გსურთ დაწეროთ და ჩვენ ვიზრუნებთ იმაზე, რომ მათ შეუგზავნოთ თქვენი გზავნილები. ებერტის ფონდი, როგორც გითხარით, წელს შემოუერთდა პრემიის მხარდამჭერებს და ირინას მინდა ვთხოვო გამშვიდობისა, ჩემთვის ძალიან დიდი პატივია თქვენთან ყოფნა, თქვენს წინაშე გამოსვლა. ფრიდრიხ ებერტის ფონდის სახელით მოგესალმებით. ძალიან დიდი მადლობა გვანცას და მთელ შემოქმედებით ჯგუფს, რომ უკვე მესამე წელია ამ არაჩვეულებრივ პრემიას აორგანიზებენ, ხელმძღვანელობენ და მაქსიმალურად რაც სივრცეს ქმნიან თავისუფალს, როგორც ქვია პრემიას თავისუფალი, ასევე თავისუფალ სივრცეს ქმნიან, რომ მაქსიმალურად ის თავისუფალი არტისტები, რეჟისორები, მსახიობები, დადგმაში მონაწილე ყველა ადამიანები შეიკრიბონ ამ პრემიის გარშემო და მათი ღვაწლი, მათი შრომა დაფასდეს. ფრიდრიხ ებერტის ფონდსაც რაღაცა პატარა წვლილი მიუძღვის ბოლო წლებში ამ მიმართულებით. ჩვენც წელს განსაკუთრებით გავაქტიურდით და დრამატურგიის პრემია უკვე მეორეჯერ შევთავაზეთ საზოგადოებას, არტისტებს, მწერლებს, ასევე მხარი დაუჭირეთ რამდენიმე პერფორმანს, დადგმა, სპექტაკლს, რასაც ძალიან მიხარია ეს ამბავი და მგონია, რომ სწორედ აი ასეთი ტიპის ინიციატივები არის უმნიშვნელოვანესი, რომ რაც შეიძლება მეტი იყოს, რომ იყოს 10 პრემია, 10-ვეს მგონია, რომ მხარს დაუჭერდი, იმდენად მნიშვნელოვანია ჩვენ რეალობაში ასეთი თავისუფალი სივრცის არსებობა. ეხლა რო ვათვალიერებდი გურამ წიბახაშვილის გამოფენას, ერთ-ერთ ფოტოზე იყო იქ მინაწერი. საინტერესო ფოტო იყო და მინაწერი, რომ თავისუფლება
თანასწორობა და სოლიდარობა პრინციპში ეს სამი სიტყვა არის რაც არის ძირითადი ღირებულება ჩვენი ფონდის და ამაზე დგას ჩვენი საქმიანობა და მინაწერი აქვს ეს რომ ეს არის მაგიური სიტყვები და მე ტექსტშიც ამოვიკითხე რომ ჯერ კიდევ ეს სიტყვები მაგიურებად რჩებიან და რაღაცნაირად ისე ძალიან შემეხო რომ თავისუფლება, თანასწორობა, სოლიდარობა აღარ უნდა იყოს მაგიური და უნდა იყოს ჩვენი რეალობა, რომ ჩვენ ეს თემები გავითავისოთ ბოლომდე და მხარი დაუჭიროთ ერთმანეთს და ვიყოთ მაქსიმალურად თავისუფლები, მაქსიმალურად თანასწორები და მაქსიმალურად სოლიდარული. ასევე კიდევ ამოვიკითხე აი აქ შენ ამაზე ნუ იფიქრებო და მინდა რომ ვიფიქროთ ყველაფერზე და შეიძლება მეტი სარეფლექსიო და კრიტიკული ასე ვთქვათ სივრცე შევქმნათ ვიყოთ პირველ რიგში თვითკრიტიკულები ჩვენი თავის მიმართ, ჩვენი სოციუმის მიმართ, ჩვენი საზოგადოების მიმართ და მგონია რომ აი ეს სწორი მიდგომაა რომ მე რაღაც პატარ-პატარა გამარჯვებებს მივაღწიოთ ერთად. და როგორც ბრეხტი იტყოდა რომ რაღაცა ჩაქუჩი არის საჭირო და ჩაქუჩია პრინციპში ხელოვნება, არა სარკე, არამედ ჩაქუჩი იმისთვის რომ რეალობა გამოძერწო და იმ ჩაქუჩით გამოთალო, აი მგონია რომ ჩვენს აი ამ თავისუფლებით თავისუფლების ჩაქუჩით შეგვიძლია ჩვენი თავისუფლება გამოვძერწოთ. ძალიან დიდი მადლობა და წარმატებებს ვუსურებ ყველა მონაწილეს. რა თქმა უნდა, ყველა გამარჯვებული იქნება ჩემთვის უკვე იმთავითვე, პატივცემულ ჟიურის, ჩემი პატივისცემა, ორგანიზატორებს და იმედი მაქვს ძალიან წარმატებული საღამო შედგება. მადლობა.
მესმის. აი, ჯამბომ კარნახობს, რომ ახლოს უნდა ვიყო მიკროფონთან, რომ გაიგოთ ჩემი ხმა და ვერცდები შევასრულო ინსტრუქცია. ძალიან დიდი მადლობა პირველ რიგში ყველას, რომ მოგწანდით. ძალიან მნიშვნელოვანია ეს ერთიანობა, ძალიან მნიშვნელოვანია ყველაფრისთვის. იმისთვისაც, რომ ეხა ეს ღელვა გადავლახო, რაც მაქვს და ნამდვილად მაქვს, ისევ ნერვიულობ. ნინო ბურდულს ვეუბნებოდი, რომ რატომ უნდა ვინერვიულო თქო და ეხლა მე ვნერვიულობ, ბოდიშს ვიხდი თუ რაღაცებს ავურო, მაგრამ შევეცდები დავლაგდე პროცესში. ანუ პრემია თავისუფალზე ვლაპარაკობთ და ეს არის ის პრემია, რომელსაც 3 წელი ეს არაჩვეულებრივი ადამიანები ერთად ქმნიან და ავითარებენ ზუსტად იმ ენერგეტიკას, რაც სცენაზე იქმნება პირველ რიგში დამოუკიდებელი თეატრების და არტისტების მიერ და ეს პროცესი არის წარმოუდგენლად ცოცხალი. ეს ისეთი სიახლეა ქართულ სცენაზე, რომელსაც ხშირად ვლაპარაკობთ ჩვენ. არა დავუშვათ საჯაროდ, მაგრამ უკვე მე მგონი დროა, რომ უფრო აქტიურად ვისაუბროთ და გავშალოთ ეს დისკუსია თუ რა მნიშვნელობა აქვს დამოუკიდებელ თეატრალურ პროცესს და უახლეს თანამედროვე ქართულ თეატრს ზოგადად ჩვენს ცხოვრებაში. ამაზე რა თქმა უნდა, ეხლა ეს ფორმატი არ მოგცემს საშუალებას, რომ ვისაუბროთ ღრმად, მაგრამ დავაანონსებ თუ შეიძლება, სულ ქონდათ დამოუკიდებელ არტისტებს ჩვენთან, ასე ვთქვათ, სათხოვარი თუ რაღაცა კრიტიკული შენიშვნა, რომ რაღაც პრემია, რაღაცა ამოწურავდა თავის თავს და შემდეგ დისკუსიები აღარ ვითარდებოდათ. ამიტომ დავაანონსებ, ჩვენ გადავწყვიტეთ, რომ ჩავწეროთ პოდკასტები, სადაც განვიხილავთ თითოეულ წარდგენილ სპექტაკლს და დავაკმაყოფილებთ ინტერესს იმ საზოგადოებისაც და იმ არტისტებისაც, რომელიც ქმნიან ზუსტად ამ პროცესს. მგონია, რომ ეს ხელშეუწყობს ძალიან იმ კულტურული პროცესის გაგებას, რომელიც დღეს ჩვენს თვალწინ იბადება და ქმნის აუცილებელ და მნიშვნელოვანეს პროცესს, მომავალს და უკვე ეს მომავალი აწყოც არის პრინციპში. ძალიან დიდი მადლობა ამ პროცესის შექმნისთვის. ამ მადლობებში იმდენი ადამიანი გულისხმობა, ის ადამიანები, რომლებიც პროცესს ქმნიან, ის ადამიანები, რომლებიც პრემიას ქმნიან და აკეთებენ აი ამ რაღაც მართლა გვანცას თქმის არ იყოს, აი ამ რაღაც ჩვენს რთულ და რუხ ყოფაში დღესასწაულის შექმნის მცდელობას. და აი აქ ვინდოუ ალბათ პირველ რიგში უნდა აღვნიშნო, რომელიც ახლა გვიფერადებს ამ საღამოსთან გურამ წიბახაშვილის გამოფენა არის და ძალიან სიმბოლურია, რომ მისი შვილი არის ჩვენთან ერთად და ის უკრავს და გვილამაზებს ამ საღამოს. ასევე სკულპტურის ავტორი უნდა აღვნიშნო აუცილებლად ქეთი ნადიბაიძე, რომელმაც მთელი ენერგია ჩადოდა, ნუ ჩვენთან ერთად ახლა არ არის, მაგრამ ძალიან გულშემატკივრობს. მთელი ენერგია ჩადოდა პეტრეოცხელის ინსპირაციით შექმნა უნიკალური სკულპტურა, რომელიც დღეს ჩვენს გამარჯვებულებს გადაეცემა. ასევე მნიშვნელოვანია, რომ სტუდენტები იყვნენ ჩართული აი ამ სკულპტურების მოხატვის პროცესში და ეს ჩართულობა და უამრავი ადამიანის ენერგია რო ერთიანდება, მე მგონი რაღაცა კიდე სხვა განზომილებას მე მგონი ძალიან ახლოს მივედი. შევჭამე მიკროფონი. ანუ იცით რა მინდა, ანუ ჩვენ საუბრობდით, რომ დღევანდელი საღამოს ძირითადი განწყობა უნდა ყოფილიყო უშუალობა და მეგობრობა. და ძალიან მინდა, რომ ზუსტად ეს ვასხივო და თქვენგანაც ზუსტად ვიცი, რომ იგივეს მივიღებ და ჩემმა შვილმა მითხრა ახლა, რომ რაღაც ფიქრობ, რომ ადამიანებამდე კარგად ვერ მივიდა ის თქვენი მნიშვნელოვანი ჩანაფიქრი, რომ დღეს პრემია თავისუფალის დაჯილდოებაზე მოწვეულმა სტუმრებმა თუ დამსწრე საზოგადოებამ როგორღაც უნდა ჩვენი გზავნილები გავუგზავნოთ ადამიანებს, რომლებიც უსამართლოდ არიან ციხეში. და თუ შეგიძლიათ, ეხლა რა თქმა უნდა არა, მაგრამ როგორც კი ამის საშუალება იქნება, არ დაიზაროთ და მთელი გულწრფელობით, თუნდაც ორი სიტყვა მათ მივწეროთ, ჩვენგან გავუგზავნოთ. ეს სოლიდარობის ჟესტია, ქალბატონმა ირინამ აღნიშნა, რომ თავისუფლება, სოლიდარობა მაგიური სიტყვები არის და კი ჩვენც ვცდილობთ, რომ ამ მაგიის ნაწილები ვიყოთ და ეს მაგია რეალობაში შემოვიტანოთ, თან თეატრალები ვართ და სულ ამას აკეთებენ თეატრალები. მაგია გადმოაქვთ ცხოვრებაში. ეს ძალიან ჩვეული ამბავია მათთვის და თან აი სასწაულზე მაგიაზე რო ვლაპარაკობთ, სასწაულია ხალხნოაბა რა არის?
არაფრისგან ქმნიან ყველაფერს ეს ადამიანები. არა მატერიალური რესურსი, არანაირი მხარდაჭერა, ურესურსობის პირობებში ქმნიან ისეთ მნიშვნელოვან პროცესს, რომ მე ჩვენ კრიტიკოსები უკვე ვართ იმ მდგომარეობაში, რომ პასუხისგებლობას ვგრძნობთ, რომ ხო პრემია უნდა დააარსო. დიახ, უნდა განიხილოს სპექტაკლები აუცილებლად, უნდა მიიტანოს საზოგადოებამდე, რაც შეიძლება მეტი უნდა ილაპარაკო იმ ენთუზიაზმზე და იმ შემოქმედებაზე, რასაც ეს ადამიანები მართლა სასწაულის ძალით ქმნიან. და ამ პროცესს ნამდვილად სჭირდება მხარდაჭერა, სჭირდება ყველა თქვენთაგანის ჩართულობა და დარწმუნებული ვარ, რომ ესეც იქნება. მადლობა ჟიურის წევრებს, უდიდესი მადლობა. ანუ არ შეიძლება რომ არ აღვნიშნოთ იმ ხელაშრომა გასწიეს. ისინი თქვენ წინაშე სათითაოდ წარსდგებიან და თვითონ გამოაცხადებენ თავიანთ გადაწყვეტილებების შესახებ გაგანდობენ. ვიცი რომ არ უნდა მოგაბეზროთ თავი, ძალიან მალე დავამთავრებ, რომ არა Stockton Records-ი დღეს ჩვენ მუსიკა არ გვექნებოდა, იმიტომ რომ ყველაფერი აირავ საუბრობ, შტატივი დგას, მავთულები კი არა და სადენებია. დინამიკები ყველაფერი Stockton Records-მა მოგვაწოდა. უდიდესი მადლობა აი ამ არაჩვეულებრივ სივრცეს და პირადად ნესტან ნიჟარაძეს, რომ არ ვთქვა, არაფრით არ შეიძლება ჩელთი გვიდგას გვერდით და საღამორო დასრულდება ჩვენ შეგვიძლია ვისიამოვნოთ მათი პროდუქციით, ღვინოს მივირთმევთ და აუცილებლად სასმელი, რომელიც ჩემს ბავშვობაში თავისუფლებასთან ასოცირდებოდა. Coca-Cola, რომელმაც წელს შექმნა პრემია თავისუფალი თქვენთან ერთად. ძალიან დიდი მადლობა. ჩვენ ცვლილებების მომხრე ვართ ყოველთვის. ვაანონსებთ ხოლმე რაღაც, როცა კარგი ცვლილება ხდება და ჩვენ სფეროში გვაქვს ესეთი ცვლილება და ცვლილებების სცენის ავტორს სურს რომ გაგიზიაროთ დღეს ეს ინფორმაცია. პაატა ციკოლიას ვთხოვთ თუ შეიძლება. პაატა დელით. საღამომშვიდობის მე არ ვიყავი ამ სიაში დღეს. არა, რამდენიმე საათის წინ გავთავხედდი და ვთხოვე, რომ ერთი სიტყვა მათქმევინეთ თქო. და დიდი იმედი მაქვს, რომ ეს ისეთი პრემია იქნება, რომ ნებისმიერ შეიძლება ესე უცებ გამოიყენოს სცენა, როცა სჭირდება, როცა მიაჩნია, რომ სჭირდება უფრო დიდ საქმეს. რამდენიმე საათის წინ კარდი თუ რაღაც ვნახე Facebook-ზე, მათე დევიძეს სააპელაციოში სააპელაციოს მოსამართლემ დაუტოვა სასჯელი 4 წელიწად ნახევარი თუ რაღაც. ხო და არა ვარ მზად თქვენთან სალაპარაკოთ. ჯერ პირველ რიგში დიდი მადლობა რომ ამის საშუალება მეძლევა. დიდი ხანია დიდი აუდიტორიისთვის არაფერი მithქვამს. ძალიან მიხარია რომ ახლა ამის საშუალება მაქვს. მადლობა ყველას ორგანიზატორებსაც და მხარდამჭერებსაც და სტუმრებსაც რომ აქ ხართ დღეს და მხარს უჭერთ დამოუკიდებელ თეატრალურ პროცესს საქართველოში. ჩემთვის ძალიან ძვირფასია ეს. ხო, მომზადებელი ვარ, მაგრამ ესე ჯობია, მომზადებელმა ჯობია იცოცხლო თუ იცხოვრო. ხელოვნებაში მით უმეტეს, ხო და შეუძლებელია, რომ ასეთ უტიფრობას, ძალმომრეობას და ასეთ სისაძაგლეს შეურიგდეს ადამიანი, საზოგადოება და არტისტი. და ძალიანაც რომ გვინდოდეს ჩვენ, ხო, უბრალოდ არ გამოგვივა ეს. და თუ ფიზიკურად არ გაანადგურებენ საზოგადოებას, ხო, თუ მართლა ფიზიკურად არ დაუპირისპირდებიან საზოგადოება და ინდივიდი ბოლოს მაინც იპოვნის ძალას და იპოვნის ფორმას, რომ წინააღმდეგობა გაუწიოს უტიფრობას და ძალმომრეობას. იმიტომ რომ ბოროტება იღლება. იმიტომ რომ ბოროტებას არ აქვს სიცოცხლის უნარიანობა, არ არის ბოროტება მაინსპირირებელი, ის აუცილებლად დაიღლება. და სიკეთე იმით არის სიკეთე, რომ იმას ფერფლიდან ფენიქსივით შეუძლია ხელახლა წამოდგომა. და შეუძლებელია, რომ ეს ყველაფერი სიკეთის წარმატებით არ დასრულდეს და მე მინდა მჯეროდეს, რომ სიკეთის მხარეს ვარ.
ქართულმა თეატრმა ჩემთვის საამაყოდ ამ პროტესტის განმავლობაში შესანიშნავად აჩვენა თავი ქართულ საზოგადოებას. ბევრმა ელიტამ ვერ შეძლო ის, რაც შეძლო სახელოვნებო ელიტამ, რომ პრინციპების და იდეალების სადარაჯოზე დამდგარიყო და გაერისკა კეთილდღეობა, გაერისკა კომფორტი. და ქართული კულტურის სფეროდან ქართულმა თეატრმა განსაკუთრებით ხმამაღალი სიტყვა თქვა. და ვამაყობ მე ამით და ამას თავისი მიზეზები აქვს. სხვა ელიტებმა ვერ თქვეს ასე ხმამაღლა სათქმელი, სხვა ელიტებმა ვერ დაიცვეს თავისი წევრები ასეთი ვნებით თავგანწირულად. პროფესიები, სამსახურები, თეატრები დაკარგა ხალხმა. და ეს ფასია, რომელსაც იდეალებისთვის, ბრძოლისთვის ვიხდით და ვერ დავიხიეთ უკან. სხვა ელიტებმა თუ ეს ვერ ქნეს და სხვათა შორის ვერც ქართულმა თეატრმა მთელი თავისი წარმომადგენლობით ვერ ქნა ეს ქნა, გაესაქმე გააკეთა მხოლოდ დამოუკიდებელმა თეატრმა. აი ამაშია შინაარსი, მნიშვნელობა ამ სიტყვის დამოუკიდებლობის. როდესაც მართლა დამოუკიდებელი ხარ, აი მაშინ აცნობიერებ, რამდენად ძვირფასია შენთვის პრინციპები და იდეალები და მაშინ მართლა შეგიძლია მათთვის ბრძოლა და თავგანწირული ბრძოლაც. და ეს ბრძოლა არც დამთავრებულა, დამოუკიდებელი ქართული თეატრი აგრძელებს ცხოვრებას და დარწმუნებული ვარ, 10-ჯერ უფრო ძლიერი იქნება, ვიდრე იყო აქამდე და მე ვუსურვებ ყველა სხვა სფეროს, რომ შუას დამოუკიდებელი ელიტები და ყველა სხვა სფერო იყოს ისეთივე დამოუკიდებელი, მიდიოდეს ისეთივე დამოუკიდებელი პროცესები, როგორც თურმე აქ მიდიოდა, რომელმაც აი ესეთი პროტესტი შვა, ნეტავ ესეთი მოსამართლეებში ყოლოდა, ან პოლიციაში, ან ნებისმიერ სხვა ელიტაში. მე ვამაყობ, რომ ჩვენ მართლა აი კეთილდღეობის და კომფორტის ფასი გადავიხადეთ იდეალებისთვის. ხო და მე უცებ მოვრჩები ახლა ბოდიში. არ ველოდი ამდე ხანს თუ ვილაპარაკე. ხო, აი რატო შემაწყვეტილი. ეხლა. მე ვამაყობ არა მხოლოდ იმითი, რომ როგორი პროტესტი შვა დამოუკიდებელმა ქართულმა თეატრმა, არამედ ბოლო დროს მე ძალიან ბევრ ახალ ნამუშევარს ვხედავ სხვადასხვა კერძო დამოუკიდებელ თეატრში და ყოველი შემდეგი ნამუშევარი ჩემთვის არის სიურპრიზი. ჩვენ არაჩვეულებრივი ახალი თაობა გვყავს, ძალიან ძლიერი, ძალიან ენერგიული და შესანიშნავი ეს არ არის მხოლოდ მორალური ძალა, ესთეტიური ძალა არის უკვე. ხო და რატომაც ვთხოვე, რომ მეთქვა რაღაც. ძალიან მალე თქვენ ნახავთ ვიდეოები გავრცელდება ჩემი პრემიერის. ოღონდ ეს არ არის ჩვეულებრივი პრემიერა, ჩვეულებრივი პრემიერისთვის მე აქ არ გამოვიდოდი და ამ პატიოსან საზოგადოებას ყურადღებას არ წავართმევდი. ეს არის ინტერნეტ პრემიერა. და მე აქ ვიცხართ არტისტებს, თეატრის წარმომადგენლებს, ან პროდიუსერებს თუ რეჟისორებს თუ ჯგუფებს, რომლებიც ქმნით სასცენო პროდუქტს, ასეთ პერსპექტივას გიხატავთ. თქვენ ყველას გაქვთ რაღაც ზომის პარტნერი, ხო, თეატრში. მე ჩემი მცდელობით მინდა, რომ გაჩნდეს ახალი დიდი ციფრული პარტნერი, გლობალური პარტნერი. სადაც ჩვენი ემიგრანტები, რომლებიც ზუსტად ისევე იჩაგრებიან ახლა როგორც ჩვენ, გახდებიან ჩვენი მაყურებლები და გულშემატკივრები. თუ ქართველი ემიგრანტები ჩაერთვებიან დამოუკიდებელი ქართული თეატრის ცხოვრებაში და გახდებიან მაყურებლები, ჩვენ ორივე მხარე ბევრად უფრო ძლიერები ვიქნებით. ჩვენი საქმე, როგორც მარჯანიშვილმა თქვა, არის გამხნევება. ჩვენც უნდა გამხნევდეთ და ქართული საზოგადოებაც უნდა გავამხნევოთ. ხო და მე რასაც მალე ვიდეოთი ნახავთ, არის სპექტაკლი, რომელიც გავრცელდება ციფრულად და მიწვდება ემიგრანტებს, რომ ემიგრანტებმა შეძლონ მაღალ ხარისხში უყურონ, სრულიად უსაფრთხოდ იმას და ადევნონ თვალყური იმას, რაც აქ თბილისში, ან საქართველოში ქართულ სცენაზე მოხდება და ხდება. ამ ფორმით ქართული დამოუკიდებელი თეატრი შეიძენს სულ ახალ აუდიტორიას, უზარმაზარ აუდიტორიას და თუ ჩვენი ძალების გვწამს და თუ ჩვენ გვჯერა, რომ იქ არის კრიტიკული მაყურებელი, მაშინ შეხვედრა შედგება და ეს დამოუკიდებლობას გააძლიერებს, იმიტომ რომ არაფერი არ არის ისეთი ძლიერი, როგორც ფინანსური დამოუკიდებლობა.
იმიტომ რომ ამითი შეავიწროვა სულ ყველა ამ რეჟიმმა და ამითი გადავრჩით ჩვენ. ბოდიში დარეულები ვლაპარაკე, მაგრამ მადლობა ყველას. როგორც უკვე გითხარით, დავასახელებთ სამ გამარჯვებულ საუკეთესო სპექტაკლს, საუკეთესო მსახიობს და საუკეთესო სცენოგრაფიულ ნამუშევარს. მაგრამ გადავწყვიტეთ ორგანიზატორებმა, რომ გამოვყოთ პრემია თავისუფალის ორგანიზატორების ორი რჩეული მსახიობი და პრემიის სახელით დავაჯილდოოთ და დავასახელოთ. ისინი გამოვყოთ მათი არაჩვეულებრივი ნამუშევარი წლევანდელ თეატრალურ სეზონზე. და თეაკახიანს ვთხოვ. და თუ არის შესაძლებელი, უბრალოდ გვინდა რომ აგიხსნათ, რატომ ვაკეთებთ ამას. იმიტომ რომ ჩვენი რესურსები არის ძალიან შეზღუდული და შესაძლებლობა გვაქვს მხოლოდ 3 ნომინაცია გავცეთ და ნომინირებულები არიან 5 ნომინანტი არის ნომინირებული თითო ნომინაციაზე და როგორღაც საუკეთესო ნამუშევრები გამორჩეულია და დასახელებულია, ამის გარდა კიდევ რჩება მართლა ძალიან საინტერესო, ძალიან მნიშვნელოვანი ნამუშევრები და უბრალოდ როგორც ჩვენ ორგანიზატორების გარდა თეატრის კრიტიკოსები ვართ და უბრალოდ არ გქონდა უფლება რომ ეს ორი ადამიანი არ გამოგვერჩია საუკეთესოებს შორის. უბრალოდ შეუძლებელი იყო პროფესიულმა სინდისმა გვიკარნახა დაგვესახელებინა ეს ორი არაჩვეულებრივი ადამიანი. შენ გამოაცხადე გვალის. ნოდარ ძოწენიძე სპექტაკლში პოლიცია. ნოდარი არ არის ბოდიში და ბარბარეს გადავცემთ. ნოდარისთვის სპეციალურად საჩუქარი დააწესა კომპანია ისიპარიმ და ძალიან დიდი მადლობა ისიპარის ამისთვის. მადლობა. ამშვიდობის ნოდარი გადაღებაზე იმყოფება ამ წამს და ამის გამო არ არის აქ და მის მაგივრად მე მოგახსენებთ მადლობას და ასევე მადლობა მთელი ქალაქის თეატრის გუნდის სახელით. და მეორე ადამიანი, რომელიც აუცილებლად უნდა გამოვყოთ, იმიტომ რომ ჩემზე პირადად და არა მარტო ჩემზე, მისმა თამაშმა, მისმა შესრულებულმა როლმა რაღაც უდიდესი შთაბეჭდილება მოახდინა. თითქოს გაცვეთილი ფრაზა არის, მაგრამ ამ ფრაზის მიღმა არის დიდი შინაარსი, დამიჯერეთ და ეს ადამიანი არის თამარა ჩუმაშვილი, სპექტაკლში ფილოპედე. მადლობა და ფილოპედესთვის ძალიან რელევანტური არის საქარელის ჯილდო, საქარელის ბეჭედი, რომელიც მგონია რომ ძალიან მოგიხდება თამარა. ვერ წარმოვიდგენდი. ვერც ერთი წამი, მადლობა.
მოგესალმებით. მადლობა კიდევ ერთხელ ყველას მობრძანებისთვის. ბევრს არ ვისაუბრებ, იმიტომ რომ ვიცი როგორ ელოდებით გამარჯვებულების გამოვლენას. პირველ რიგში მე მინდა დღევანდელი დღე მივულოცო პრემია თავისუფალის დამფუძნებლებს, თეა კახიანს, გვანცა გულიაშვილს და თათა მუქერიას და ძალიან დიდი ტაში ეკუთვნით მათ ამისთვის. მათი რომ არა მათი ძალიან დიდი შრომა და მათი თავდადება დღეს ჩვენ აქ არ ვიქნებოდით შეკრებილები, იმიტომ რომ ის რაც წელს ამ ადამიანებმა გააკეთეს იმისთვის რომ პრემია თავისუფალის მესამე გამოშვება შემდგარიყო მართლაც გასაოცარია და ჩვენ ყველას ძალიან კარგად მოგვეხსენება ქვეყანაში როგორი რთული და კრიზისული სიტუაცია გვაქვს და ამის ფონზე წლევანდელი პრემიის ჩატარება ძალიან ბევრ დიდ სირთულეებთან იყო დაკავშირებული. თუმცა ამ გამოწვევებს ძალიან ვაჟკაცურად გაუმკლავდა და არ შემიძლია რომ არ გამოვყო ორი ადამიანი თეატრის არაჩვეულებრივი პროფესიონალები თეა კახიანი და გვანცა გულიაშვილი. თქვენ ეს უნდა იცოდეთ, იმიტომ რომ ეს ორი ადამიანი რო არა ჩვენ დღეს აქ არ ვიქნებოდით და ძალიან დიდი მადლობა თეა და ძალიან დიდი მადლობა გვანცა ამისთვის. მე მინდა მივულოცო ასევე და აქვე ვისარგებლებ შემთხვევით და მივულოცავ დამოუკიდებელ თეატრებს და დამოუკიდებელ არტისტებს ძალიან წარმატებულ წელს, რომელიც იყო მართლა ძალიან საინტერესო, ძალიან ბევრი სიახლით დატვირთული და ამ წელმა ჩვენ კიდევ ერთხელ ძალიან კარგად დაგვარწმუნა იმაში, რომ დღეს თანამედროვე ქართული თეატრის ამოძრავებელი ძალა და ხერხემალი ნამდვილად არის დამოუკიდებელი ქართული თეატრალური სექტორი და მათი მხარდაჭერა, მათი შემოქმედების დაფასება თუ აღიარება არის ძალიან მნიშვნელოვანი, რის გამოც საერთოდ დაფუძნდა პრემია თავისუფალი. ეხლა კი მე მინდა წარგიდგინოთ წლევანდელი პრემიის ჟიურის წევრები, ჩვენი საპატიო ხალხი. დავიწყებთ ბატონი დავითით, დავით ბუხრიკიძე, გახლავთ ჩვენი ჟიურის წევრი, რომელიც ყველასთვის ცნობილი და საყვარელი ადამიანი გახლავთ, თეატრის კრიტიკოსი და ჟურნალისტი. მე დათოს პროფესიონალიზმზე ეხლა ბევრს არ ვილაპარაკებ, იმიტომ რომ ყველას ძალიან კარგად მოგეხსენებათ. წელს ჟიურის შემოუერთ და ასევე ყველასთვის ძალიან კარგად ცნობილი და საყვარელი ქალბატონი ნინო ბურდული, თეატრისა და კინოს მსახიობი. განსაკუთრებული მადლობა ქალბატონ ნინოს არაჩვეულებრივ მსახიობს და ასევე წელს ჟიურის წევრად ყავს ქალბატონი თამარ ცაგარელი, რომელიც ასევე ყველასთვის ძალიან კარგად ნაცნობია, თეატრსოცნე, თეატრის და კინოს უნივერსიტეტის პროფესორი და პრემიის სახელით მე მინდა ძალიან დიდი მადლობა ვუთხრა ამ ადამიანებს გაწეული შრომისთვის და ძალიან მაღალი პროფესიონალიზმისთვის. და ეხლა მე მინდა მოვიწვიო დათო ბუხრიკიძე, იმისთვის რომ გამოვავლინოთ გამარჯვებული ნომინაციაში წლის საუკეთესო სცენოგრაფიული ნამუშევარი. გამარჯობა პროფესიონალურ საღამოშვილობის ჩემთვის დიდი პატივია თქვენთან ყოფნა. ჟიურის წევრებთან ქალბატონ ნინოს დიდი მადლობა თამარს კოლეგიალობისათვის და იმ არაჩვეულებრივი 8 კვირისათვის, 10 კვირისათვის, რომელიც ჩვენ გავატარეთ ხეთიავში, ქუთაისში, ბათუმში და თბილისში, უამრავ თეატრში, სულ 16 სპექტაკლი ვნახეთ და მაინც ვიტყვი რომ ეს პრიზი რომელიც გვაქვს
ვინც დაკავშირებული არის ძალიან დიდ ადამიანებთან, პრეზიდენტ ახმეტელის თეატრთან და მარჯანიშვილის თეატრთან, ფაქტობრივად გვაიძულებს და გვიბიძგებს, რომ ეს მნიშვნელოვანი ჯილდო, როგორც არის სცენოგრაფიული ნამუშევარი გამოვაყენოთ და ასევე ძალიან დიდი წარმატება მოგვინდა უშუალო იმ სპექტაკლებს, რომელსაც ვერ გაიმართეს, იმიტომ რომ 4-5 ნომინაციიდან მართლა ძალიან ძნელი იყო აგვერჩია და ვინც ავირჩიეთ. მაშას ვაიდე საუკეთესო ნომინაციაში საუკეთესო სცენოგრაფიული ნამუშევარი გამარჯვებულია თათა თავდიშვილი და ატო გერიაშვილის სპექტაკლისათვის ჰაიდე. პეტროვს ხელის სახელობის უღრმესი მადლობა ამ გადაწყვეტილებისთვის და ეხავდა. არა უშავს. პირველ რიგში მადლობა მინდა რომ მოვხადო და უთხრა მარნეულის მუნიციპალიტეტის კულტურის ცენტრს, რომელიც კულტურის ცენტრია. არ არის ოფიციალური თეატრი და კულტურის ცენტრი მაქსიმალურად ცდილობს და ყველაფერს აკეთებს იმისთვის, რომ თეატრალური მიმართულებით სფერო, როგორც ასეთი თეატრი იყოს სრულფასოვნად და სრულყოფილად ჩამოყალიბებული და ამისთვის აი ხურვალე აპლოდისმენტი ეთქვით თითოეულ მათგანს ვიწყებთ. და პირველ რიგში მადლობა ფესტივალს ამ გადაწყვეტილებისთვის და ჟიურის წევრს და თათა ვიცით ქვია. ძალიან დიდი მადლობა, ნამდვილად დიდი მადლობა ასევე მარნეულის კულტურის ცენტრს და ყველაზე მთავარი რაც მინდა ვთქვა, რა სპექტაკლითაც ავიღეთ ეს პრიზი. ეს სპექტაკლი ძალიან ახლოს ვილაპარაკო. ეს სპექტაკლი რაღაცნაირად ჩვენი დამოკიდებულება და ხაზგასასმელი ამბავია, რომ ამ თემაზე სწორედ იმ ადგილზე ვლაპარაკობთ, სადაც ეს პრობლემა მძვინვარებს. ეს არის ქალების ჩაბრა, ფემინციდი და ყველა ის პრობლემა, რაც სამწუხაროდ ჩვენი ესეთი ძალიან ხელშესახები რეალობა არის და ცირედით ვეცადეთ, რომ კიდევ ერთხელ შევახსენებინა საზოგადოებისთვის, რომ ამ თემებზე საუბარიც, ინტერპრეტირებული რაღაც შემოქმედებითი ფორმების ძიება ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ ამ რეგიონში და ზოგადად საქართველოში ეს პრობლემა ალბათ არის ყველაზე ხელშეუხებელი საკითხი, რასაც ვერც სპექტაკლით ვერ შევცვლით, ვერც ლაპარაკით ვერ შევცვლით, მაგრამ ცირედი შეგვიძლია ყოველთვის შევიტანოთ ამ პასუხისმგებლობით სტარებით, რასაც ჰქვია საზოგადოებასთან პრობლემების მიტანა. ეხლა ცოტა აბნეულად ვლაპარაკობ, იმიტომ რომ მეც არ ვიყავი მზად და უფრო ჩამოყალიბებული მექნებოდა აზრი მომზადებული რომ ყოფილიყავი, მაგრამ არ ვიცი, ყველა ქალს მინდა უსურვა ის გამბედაობა, რომ ამ ყველაფერზე ილაპარაკოს მამაზლა და დააფიქსირონ თავიანთი პრობლემები მინიმუმ თავიანთ მეგობრებთან, რომ უფრო მეტად ძლიერი იყოს საზოგადოება მათ ირგვლივ, იმიტომ რომ ისინი თუ ვერ შეძლებენ პრობლემის გადაჭრას, ჩვენ ვეცადოთ მათ დავეხმაროთ აქედან გამოსვლაში. დიდი მადლობა და მადლობა კიდევ ერთხელ. წლევანდელი პრემია ეძღვნება ღირებულებებისთვის მებრძოლ ადამიანებს და აი თქვენ ახლა მოისმინეთ სიტყვა, რომელიც სავსე იყო ღირებულებებით, სავსე იყო სამოქალაქო პოზიციით, სავსე იყო მნიშვნელოვანი თემებით და სულ ასეა. უახლესი ქართული თეატრი სავსე არის აი ზუსტად ამით, სამოქალაქო პოზიციით, ღირებულებით და ამის არ შემჩნევა, უბრალოდ დანაშაულია. სამსახიობის ნომინაციაზე უნდა გადავიდეთ, თუ შეიძლება ქალბატონ ნინო ბურდულს ვთხოვთ, ჩვენი ჟიურის წევრს, ძვირფას წევრს და ის ისაუბრებს ამ ნომინაციაზე. ერთს დავამატებ კიდევ. ყოველ წელს პრემია თავისუფალზე წარდგენილი არის რეგიონის სპექტაკლები და ეს არის უდიდესი მოვლენა, ძალიან მნიშვნელოვანი მოვლენა. წელსაც ქუთაისში გაიხსნა ახალი თეატრი, ლიანდა გიქვია, აი ფილოქტეტე. სწორედ
ქუთაისში შეიქმნა. ძალიან დიდი მადლობა მათ ამისთვის. წარმატება მინდა ვუსურვო, ასევე ბათუმში შეიქმნა სპექტაკლი ჰიტლერი აჩგოგუაძემ დადგა, ისიც ნომინანტებს შორის აღმოჩნდა. წარმატებას ვუსურვებ ყველას. თავდაინიო. ძალიან რთულია გადასცე პრემია ერთ მსახიობს. თეატრში, რომელიც თურმე მსოფლიოში ყველაზე მაგარია. ქართული თეატრი დღეს არის ჩვენი სიამაყის საგანი და სფერო. მე მადლობელი ვარ ყოველი თქვენგანის, ვინც ქმნით ამ საოცარ ხელოვნებას ქართეხილებში, სიხარულში, ტკივილებში. მე გაოგნებული ვიყავი თქვენი სითამამით. შულს თქვენი, რომ თქვენს თაობას არ ვეკუთვნი, მაგრამ თქვენს გვერდით მიგულეთ მუდამ, მით უმეტეს რომ მე პირველი დამოუკიდებელი ქართული თეატრის მსახიობიც გახლა ვართ. და დღემდე ვაგრძელებ ურთიერთობას. მე ვარ თავისუფალი და დამოუკიდებელი, ისევე როგორც თქვენ. სადაც არ უნდა ვიყოთ, ჩვენ ვაძლიერებთ ერთმანეთს. ჩვენ ვქმნით ხელოვნებას, რომელიც ყოველ დღე იფერფლება და მერე აღსდგება როგორც ფენიქსი. ძალიან ბევრი სივრცეა კიდევ დასაპყრობი. ძალიან ბევრი გულია კიდევ გასახსნელი. ძალიან ბევრი გონებაა კიდევ გასანათებელი და ეს თქვენი გასაკეთებელია. გზას დაგილოცავთ. მაშასე პრემია ყველას გეკუთვნით კიდევ ერთხელ ვამბობ. მაგრამ დღეს ნომინაციაში საუკეთესო სამსახიობო ნამუშევარი გამარჯვებულად ვაცხადებ მათე ხიდაშეს სპექტაკლისთვის არლეკინის ამბერზი. საშემსრულებლო ხელოვნების ლაბორატორია. ვიმეცავ, რომ არლეკინი ხარ, ძალიან მაგარი არლეკინი. გამარჯობა, არ ვიცი რა ვთქვა, ძალიან დიდი მადლობა ყველას, პირველ რიგში თქვენ და ყველას მართლა ძალიან დიდი მადლობა. ძალიან დიდი მადლობა იმ შემოქმედებით ჯგუფს, რომლის გარეშეც ვერაფერს ვერასდროს ვერ ვისავდი. ჩემ გენგს ძალიან დიდი მადლობა. ჯამბო მიყვარხარ და არ ვიცი ყველას, ვაიმე მართლა უკანკალდი და არ შევიძლია. ძალიან დიდი მადლობა და განსხვავებული და განსაკუთრებული არ ვიქნები თავისუფლება ყველა რეჟიმის ტყვეეს. ძალიან დიდი მადლობა. ეხლა კი მინდა მოვიწვიო ქალბატონი თამარ ცაგარელი იმისათვის, რომ გამოვავლინოთ გამარჯვებული ნომინაციაში წლის საუკეთესო სპექტაკლი. ძალიან ხელა აქვს ხედხართ არა მხოლოდ ჩემი კოლეგები, არა მხოლოდ მსახიობები, არა მხოლოდ რეჟისორები, არამედ ჩემი სტუდენტები, რომელიც ყველა ძალიან მიყვარხართ. თქვენ ხართ ჩემი სიამაყეები, თქვენ შექმნით დღეს ქართული თეატრის ისტორიაში თქვენ წერთ ძალიან ლამაზ, ძალიან საინტერესო, ძალიან მნიშვნელოვან ამბავს. გილოცავთ ყველას. თქვენ ხართ ის ადამიანები, რომლებიც იდეკით ჩვენს გვერდით. დაიცავით მოქალაქეების პოზიცია, დაიცავით ის სამოქალაქო პოზიცია, რომელიც თეატრმა უნდა დაიცვას. მიყვარხართ ყველანი და ყველანი ხართ გამარჯვებული. იმიტომ რომ მე ვიცი აქ რაც არის. მე ვარ ძალიან ბედნიერი. აი ამის სიმპლოველი ჩემი სტუდენტი
აიღო დოროჩი ის სამარცხვინო დოროჩი მაგრამ აიღო მე ვიხავი ჯიურის წევრი მან აიღო ბალიშის პერსონაჟი ალარი გეგა გაგმიცე დღეს აქ თიკი ჩემო საყვარელო შენ გაგისრია ეს როლი შენ უნდა გადასცე გეგას ეს ძალიან მნიშვნელოვანი გადასახადი და მთავარი პრიზის გადასაცემად მინდა მოვიწვიო შარშანდელი გამარჯვებული თაკი მუმლაძე კი ბატონო ეს არის თეატრი ათონელზე სპექტაკლი იოსე იდეური შეკაგანი დღეს მარტიოსე სამწუხარით კიდე ერთხელ დიდი მადლობა ამ დროს იმისთვის რაც მან გუშინ გააკეთა ეს არის მოქალაქე და ამ დროს ნაირებს ედგას დღეს სახელმწიფო მადლობა ამ დროს რომ მან უკან არ დაიხია და თავისუფლებას სიმართლე არ აღარჩია თავისუფლება ყველა სიმქისის პატრიოტს მადლობა გამარჯობა ძალიან აღელვებული ვარ იმიტომ რომ თაკი არ მინახავს ერთი წელია და ძალიან გამიხარდა ეგას მაგივრად მე ავიღებ ამ ჯილდოს და მე მგონი მთელ შემოქმედებით ჯგუფს ეკუთვნის ეს ჯილდო მარიამს ნოეს და მსახიობებს მადლობა ჟიურის მადლობა პრემიის დამფუძნებლებს და 3 წელია ეს პრემია დაარსდა და მესამედ მიგვაქვს პრემია და ძალიან დიდი მადლობა ამისთვის და მუსლაძეს და ძალიან მიხარდა გადავცემ გეგას, რომელიც ბათუმშია და სპექტაკლს განსაზღვრავს. დიდი მადლობა და გზავნოს აუცილებლად გავაგზავნით ცალკე ბიჭებთან. გამარჯობა. ჩემი ჯგუფის სახელით ვისაუბრებ, შარშან გავიმარჯვეთ და ძალიან დიდი სტიმული იყო ჩვენთვის, მით უმეტეს ესეთ რთულ ვითარებაში და ფინანსურადაც ყოველთვის გვჭირდება ხოლმე ესეთი მხარდაჭერა და დიდი მადლობა ამ ადამიანებს, რომ ესე მხარში გვიდგანან და ძალიან ამაყი და ბედნიერი ვარ ჩვენი დამოუკიდებელი ქართული თეატრით და თქვენ ახსენეთ ანდრო და ჩვენი სინდისის პატიმრები და არც ვიცი რა დავამატო თავისუფლება რეჟიმის პატიმრებს. მადლობა.
სკოლაში მყოფ ჩვენს კოლეგაზე ისაუბრებს ახლა გიგა ბექაური, იქამდე მე გეტყვით რომ კატალოგი აუცილებლად დამზადდება და თქვენ ყველა გამოგეგზავნებათ, ასევე ყველა ხარდამჭერს კიდევ ერთხელ მინდა მადლობა გადავხადო, ჩვენ გამოცხადებული გქონდა დონაცია და შესაბამისად ეხლა თიამ ასე მითხრა, ყველა ხილულ და უხილავ ხარდამჭერს ასე თქვიო, მართლა ყველა ადამიანს, ვინც მცირედითაც კი დაუდგა წელს მხარში პრემია თავისუფალს და ამ პროცესს, უდიდესი მადლობა. გიგას თხოვ ახლა მიკროფონთან და მინდა რომ მოისმინოთ ძალიან მნიშვნელოვან ამბავს იტყვის ახლა გიგა. შემდეგ გადავინაცვლებთ ყველა დარბაზის უკანა სივრცეში, ასე ვთქვათ, სადაც შეგვიძლია მივირთვათ ჩელთის მიერ მოწოდებული არაჩვეულებრივი ღვინო. მადლობა კიდევ ერთხელ პრემია თავისუფალს ორგანიზებისთვის გილოცავთ გამარჯვებულებს. ძალიან მნიშვნელოვანი რამ აღინიშნა წეღან ქართულ თეატრში დასაქმებული ადამიანების ბრძოლასთან დაკავშირებით სამართლიანობის ძალიან მნიშვნელოვანი სტანდარტი, ეგ ხეშად რო ვთქვათ, დაიცვა ამ ერთმა სფერომ. არა მხოლოდ ამ ერთმა, მაგრამ ამ სფერომ ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი წილი გაწია იმ ამბავში, რაც ჩვენს თავს მოხდა და რაც გაგვიკეთებია ერთად. კიდევ ერთხელ ამისთვის დიდი მადლობა. საქმე იმაშია, რომ ჩვენი ბრძოლა გრძელდება სამართლიანობისთვის, გრძელდება პრაქტიკულად. ჩვენი ბრძოლის მთავარი იარაღი არის ერთმანეთის დანახვა, საუბარი, ანალიზი, მოსმენა და გაანალიზება შეცდომების და რაც ყველაზე მთავარია ერთმანეთის გვერდში დგომა. და ეხლა ერთ-ერთ ამბად ვამბობ, რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, რაც ეხლა გვჭირდება ჩვენ როგორც აი ამ კოლექტივს, რომელიც შედგა პრინციპში, გაფიცვა იქნებოდა ეს სხვა საკითხი, ამ კოლექტივს ეხლა გვჭირდება ერთ-ერთი ჯარიმა არის რეჟისორის დავით თარბასი, ეს ჯარიმა არის ჩვენი ყველას გადასახდელი, იმიტომ რომ ეს ჯარიმა არის ინდივიდუალური, ეს არ არის სახდელი არ არის და ამისთვის გთხოვთ რომ შეხვიდეთ გილდიას გვერდზე, იქ არის გათავსებული ანგარიში 5000 ჯარიმა აი ესე ყოველგვარი გაფრთხილების გარეშე საუბრისით რა ქვია აღსრულების პოლიციით გაიგო მოქალაქემ რომ მას ეს ჯარიმა ჰქონდა აქედან გამომდინარე ძალიან გთხოვთ თითოეულ თქვენგანს რომ უახლოეს პერიოდში მოვახერხოთ იმიტომ რომ ძალიან მცირე დრო გვაქვს დარჩენილი იურისტებს არ აქვთ არანაირი შესაძლებლობა გასაჩივრების იმიტომ რომ ყველა ვადა ესე იგი იგივე მხარის პრობლემებისა და ინფორმაციის ნაკლებობის გამო ყველა ვადა ჩვენ დარღვეული გვაქვს. აქედან გამომდინარე ერთადერთი რაც უნდა გავაკეთოთ ესა რომ გადავიხადოთ ერთად. ამიტომ კიდევ ერთხელ შევძანდით გილდიას გვერდზე, იქ დევს ბოლო პოსტი, ეს არის ბოლო თეორიული დღისთვის, თორე ისე კიდევ ბევრ პოსტს ნახავთ მაგ გვერდზე. ანგარიშის ნომერი შეგიძლიათ შეხვიდეთ, გადარიცხოთ და ერთი უბრალოდ კიდევ ერთი პატარა კომპონენტი ჩვენი ბრძოლის გაძლიერების. გამარჯვებას გისურვებთ, დარწმუნებული ვარ, რომ აი ამგვარი საქმეებით, როგორც დღეს პრემიამ გააკეთა, ჩვენ შანსი გვიჩნდება გამარჯვების. გილოცავთ კიდევ ერთხელ. მადლობა. დიდი მადლობა მობრძანებისთვის და გთხოვთ შეგახსენებთ კიდევ ერთხელ, რომ აი ეს ხელმარცხნივ ჩვენგან არის სივრცე, სადაც დაგხვდებათ რამდენიმე თაბახის ფურცელია, ფერადი ფანქრები და კალმისტრები. და არ დაიზაროთ და ანდრე ჭიჭინაძეს და ვეფხია კასრაძეს გაუგზავნეთ გზავნილები პრემია თავისუფალის ცერემონიიდან. ძალიან დიდი მადლობა, უღრმესი მადლობა ამ არაჩვეულებრივ ადამიანებს. ჯგუფის The Window. და როგორც ნინომ თქვა, გავიმარჯვებთ სახელოვნად, აუცილებლად.